მინდა მთელ საქართველოს მიუსამძიმრო კიდევ ერთი ჩვენი მებრძოლის დაღუპვა, რომელმაც თავი შესწირა ქვეყნის ინტერესებს, მართალია შორს საქართველოს და მაგრამ ნამდვილად საქართველოსთვის და მისი ცხოვრება ნამდვილად იყო გმირობის კარგი გაკვეთილი ყველა ჩვენგანისთვის. ის ებრძოდა თავის დროზე მტრებს, მერე და რეალობას, რომელშიც იმყოფებოდა. მე ის ვნახე ჯერ კიდევ გერმანიაში, როცა ის კურნალობდა. და ძალიან მძიმედ იყო, მაგრამ მისი ოპტიმიზმი იყო საოცარი. მე უსამძიმებ მის ოჯახის წევრებს, რომლებიც მის გვერდზე იდგნენ მის სიცოცხლის ბოლო წუთამდე და ყველა მის თანამებრძოლს, რომელმაც ძალიან განიცადეს ეს აღნიშნული ფაქტი. რაც შეეხება მის კურნალობას, ის თავდაპირველად კურნალობდა ამერიკულ სამხედრო ჰოსპიტალში გერმანიაში, შემდეგ თავდაცვის სამინისტროს დახმარებით ის გადავიყვანეთ კერძო კლინიკაში, ისიც გერმანიაში და კურნალობდა ამ კერძო კლინიკაში. ამის შემდეგ მიქნებული იქნა გადაწყვეტილება, ადაპტირებული იქნა მისი სახლი, რომ სახლში გაეგრძელებინა კურნალობა, ეს იყო რა თქმა უნდა სამდიდო პერსონალის და ექიმების რჩევა, ადაპტაციას უფრო კარგად გაევლიდა სახლში, სახლის პირობებში. შესაბამისი, რა თქმა უნდა, შესაბამის მოწყობილების ორგანიზებით, რაც ჩვენ ასევე უზრუნველყავით. როცა ჩამოვიყვანეთ საქართველოში, გადაწყვეტილება იყო ექიმების, მისი ჯანმრთელობა გამომდინარე, რომ კვლავ გაეგრძელებინა მკურნალობა და რეაბილიტაცია ჰოსპიტალში, ასე ეს იყო ჰოსპიტალში. დამერწმუნეთ, რომ თუ კი რაიმე საუკეთესო იყო არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოში მედიცინის თვალსაზრისით ყველაფერი იქნა გამოყენებული ამ ჩვენი მებრძოლის სიცოცხლის გახანგრძლივებისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში და ჩაითვალა სასწაულად, რომ მან ცალიხელი ამოძრავა და შეძლო ლაპარაკი და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიძახი საქართველოს, შემიძლია ასე ვთქვათ, ძალისხმევა არ დაუკლია, რომ მას ყველანაირად დავხმარებოთ. როგორც მე ვიცი, იყო პროექტიც ასეთიც, რომ ის კვლავ გადაგვეყვანა უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს უკვე ამერიკის საელჩო გვეხმარებოდა ამ მიმართულებით, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის, რაც მოხდა.